დილამშვიდობისა საქართველოს დღეს 10 თებერვალია უყურებთ კურიერს 8 საათზე. პრემიერი და ეკონომიკის მინისტრი ოპონენტების პირისპირ რუსთავიორის პირდაპირ ეთერში მორიგი საჯარო დებატები გაიმართა. დისკუსიის მთავარი თემა ფასების რეგულირება იყო. დებატებში მონაწილეობა მიიღეს საპარლამენტო და არასაპარლამენტო პოლიტიკურმა ჯგუფებმა და კერძო სექტორის წარმომადგენლებმა. პირველი დებატებისგან განსხვავებით ამჯერად დისკუსიაში მონაწილეობდა გახარიას პარტიის წარმომადგენელიც. შეგახსენებთ, დებატების ფორმატის მიხედვით მონაწილეებს საშუალება ჰქონდათ დაეფიქსირებინათ საკუთარი აზრი, ეპასუხათ მოდერატორის კითხვებზე და კითხვები დაესვათ ერთმანეთისთვისაც. ის სექტორი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ძალიან საფრთხილო სექტორია. ამაზე არის დამოკიდებული უამრავი დისტრიბუტორის, უამრავი წარმოებლის თანხები, რომელიც მათ გააჩნიათ დებატური დავალიერებით. ეს რეპლიკის სახით მინდა მეთქვა, როცა ქონდა ჩვენ შეხვედრა დისტრიბუტორების შეხვედრა იყო ბატონ პრემიერთან, მაშინაც დავაყენა ჩვენ საკითხი, რომ DGG-ს ერთით გადავალდება, რომელიც ძალიან დიდი შეღავათი იყო დისტრიბუტორებისთვის, იქნებ საკითხს ბატონ ირაკლი დაუბრუნდეთ. ქონდა საუბარი ჩვენ შეხვედრების დროს და შევძლოთ რა თქმა უნდა ამას და შეიძლება საკითხს გამ. არის შანსი რომ დაბრუნდეთ ამაზე სასაუბრო. ჩვენ ქონდა გუნდის შიგნით ცდილობა და იმაზეც ქონდა საუბარი, რომ შეიძლება სახელმწიფოს ხარდაჭერით ვიზრუნოთ ალტერნატიული ასე ვთქვათ, მიწოდების ქსელის ჩამოყალიბებაზე, რომელსაც ექნება ფასების რეგულატორის ფუნქცია. ასეთი რამეც კი შეიძლება გაკეთდეს, როგორც სურსათის შემთხვევაში, ისევე თუნდაც საწვავის და მედიკამენტების შემთხვევაში. სხვადასხვა ალტერნატივა შეიძლება არსებობდეს, თუმცა მანამდე გვაქვს იმედი, რომ უშუალოდ ბიზნესის მხრიდან მოხდება ფასების შემცირება, რაც ვფიქრობ შესაძლებელია. ადამიანებს რომ გაეზარდოთ 30-დან 40%-მდე ყიდველ უნარიანობა, ამისთვის საჭიროა, რომ მინიმალური ხელფასის ზღვარი განისაზღვროს 1000 ლარით და პენსია მოემატოს 200 ლარით. ქვეყანაში აი ამ ფონზე, სადაც 1,300,000 ადამიანს შეტანილია სოციალური დახმარების მოთხოვნაზე განცხადება, რომ ამ ქვეყნის დე-ფაქტო პირველი პირი დადიოდეს 1,500,000-იანი მანქანით, ეს არის უხერხული. 2 მილიარდზე მეტი ჭირდება რეალურად პენსიების გასცდას 200 ლარით. მარტივი კითხვა დავსვი, რას მოაკლებდა, ხო? ჯარისკაცები შევამციროთ, ჯარისკაცებს ხელფასი მოვაკლოთ, პოლიციელები შევამციროთ და ხელფასები მოვაკლოთ, თუ იგივე სუსი შევამციროთ და ხელფასები მოვაკლოთ, ხო? თქვენ იცით, რომ უსაფრთხოება საქართველოს არის სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა, საერთაშორისო რეიტინგებით არის აღიარებული. სულ ყველაფერიც რო გააუქმო, შეიძლება მაინც არ იყოს პენსიების გასცდას 200 ლარით. აყოლია მანქანასთან დაკავშირებით. საუბარია მანქანაზე, რომელიც შესყიდული იქნა 2023 წელს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ და ეს არ არის პრემიერ-მინისტრის ავტომობილი. იშვიათად გამოიყენება უსაფრთხოების მოსწრებიდან გამომდინარე, რაზეც უსაფრთხოების სამსახური იღებს გადაწყვეტილებას. ეს არის მარტივი ტყუილი. ჩვენ ნამდვილად ვართ ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა საკმაოდ რთული პროცესის შუა ფაზაში, როდესაც ერთის მხრივ სახელმწიფო მაიღო ეს პოლიტიკური ტვირთი და რეალურად გულწრფელად გამჭვირვალედ დაიწყო საუბარი ისეთ პრობლემაზე, რომელიც დღეს განსაკუთრებით აწუხავს ჩვენ მოსახლეობას. მეორეს მხრივ, ეს გამჭვირვალე პროცესი და დიალოგი, მათ შორის ამ ფორმატით მიმდინარეობს კერძო სექტორთან ერთად. სახელმწიფო სურს, რომ მოხდეს სწორი ბალანსით სამომხმარებლო პროდუქციაზე ფასების შემცირება, თუმცა რამდენად გაქვთ მზაობა ფასების გადახედვის, რამდენად ხედავთ სივრცეს ფასების შემცირების და თუ არის უკვე თქვენი მხრიდან გამოკვეთილი კონკრეტული მიმართულებები, რაცაც ფიქრობთ, რომ იქნებოდა სწორი გადაწყვეტილებები, რომელიც შეიძლება იქნას მიღებული, მინდა რომ იყოს ისეთი შინაარსით მოკლევადიანი, გრძელვადიანი ან გარდამავალი. ახლა რაც შეეხება ჩვენს პოზიციას, კიდევ ერთხელ ვიძახი, გვაქვს პოზიცია, მე ყოველ შემთხვევაში რომ ეს უნდა იყოს არა მარტო ერთი კომპანიის პოზიცია, ეს უნდა იყოს შეჯერებული კომპანია. არ მინდა სახელები დავასახელო, მაგრამ თუ არსებობს ბაზარზე 10 კომპანია, 3 კომპანიამ რაღაცა დათმოს და დანარჩენმა არ ამ პირიქით, ეს იქნება ძალიან არასწორი და გონია რომ ალბათ უფრო მეტი კიდევ ერთი რამოდენიმე შეხვედრა საჭირო რიტეილ სექტორთან, დისტრიბუტორებთან ერთად. მზათა ვარ ყველა საკითხის განხილვაში მივიღოთ მონაწილეობა, მოვახდინოთ ოპტიმიზაცია, რისი რესურსიც აშკარად არის, დამერწმუნეთ, ფასების ოპტიმიზაციის რესურსი ნამდვილად არის, ეს შესაძლებელია ისე რომ არ დაზიანდეს არც ერთი ბიზნესის ინტერესი, არ მოხდეს სახელმწიფოს უხეში ჩარევა არც ერთ ბიზნესში. არავის არ გვებარება ეჭვი იმაში, რომ როგორც ნებისმიერ მოქალაქეს შესწკივა გული საკუთარ ქვეყანაზე, ასევე ამ ადამიანებსაც შესწკივათ გული. ამიტომ ამაშია რეალურად
თავი გამოსავალი რომ თუ შეგდგება გული ქვეყანაზე, მოსახლეობაზე, მის სოციალურ პირცე და ამ შემდეგ ყველა ერთად აუცილებლად მოახერხებთ გამოსავლის მოძებნას. უნივერსიტეტების გაერთიანების მცდელობა არ შედგა. მმართველი გუნდის ნაწილი კი აცხადებს, რომ საერთაშორისო მაგალითების მიხედვით გაერთიანება საუკეთესო გადაწყვეტილება იქნებოდა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ განათლების რეფორმის მიღებისას სიჩქარე არ შეიძლება და ამ გადაწყვეტილებით ქართულ ოცნებას უკან დახევა მოუწია. გუშინ პრემიერმა ტექნიკური უნივერსიტეტის წარმომადგენლებთან გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტი და ტექნიკური უნივერსიტეტი აღარ გაერთიანდება. თითქმის 3 საათიან შეხვედრაზე გადაწყდა და ისიც, რომ ტექნიკურ უნივერსიტეტში დარჩება მხოლოდ ის დისციპლინები, რომლებიც 1990-იან წლებამდე ისწავლებოდა. როგორც ცნობილია, დღეიდან განათლების სამინისტროში ფუნქციონირებას დაიწყებს სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რომლის ერთ-ერთი მთავარი მიზანი განათლების მინისტრის ინფორმაციით აკადემიური პერსონალის მაქსიმალურად შენარჩუნება და რეფორმიდან გამომდინარე რესურსების სწორად გადანაწილება იქნება. ყველაფერში ჩანს რამდენად ანალიზის გარეშე, კვლევების გარეშე ახორციელებენ ნებისმიერ ცვლილებას ესეთ მნიშვნელოვან საკითხებში, როგორც არის განათლება, რომელშიც არაფრით არ შეიძლება სიჩქარე და ნებისმიერ შეკითხვას, რომელსაც ჩვენ ვსვავდით საქართველოს პარლამენტში განხილვებზე, ისინი ვერ პასუხობდნენ, მაგრამ მოუწიათ აი აქ პროფესორ მასწავლებლებისთვის აკადემიური პერსონალისთვის პასუხების გაცემა და მოუწიათ უკან დახევა. პირადად ჩემი აზრი არის, რომ ალბათ გაერთიანება ბევრად უფრო კარგი იქნებოდა, ვინაიდან ამის საერთაშორისო მაგალითებიც გვაჩვენებს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ერთის მხრივ ტექნიკური ფაკულტეტების, 5 ფაკულტეტის ყოფნა STU-ს არსებობის იმ ხარისხზე გაყვანა, რამდენადაც მნიშვნელოვანი იქნებოდა ეს ერთობლივი ინტერდისციპლინარული მიდგომით. დემოკრატიულ ქვეყანაში ვცხოვრობთ, დისკუსიებს და დიალოგს ყოველთვის აქვს შედეგი და ეს დისკუსიაც, ეს საგნობრივი განხილვაც, სწორედ და ის შედეგი, რაც დადგა, სწორედ ამის მაჩვენებელია. უკვე მეორე დღეა პოლიტიკური განხილვის საგანია ამერიკა-საქართველოს ურთიერთობები. მმართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ წინა ადმინისტრაციის მხრიდან უსამართლო გადაწყვეტილებები გააზრებული იქნა ახალი მმართველობის პირობებში, ასევე განმარტავენ, რომ ქართული მხარე მზად არის შემხვედრი ნაბიჯები გადადგას ურთიერთობების სუფთა ფურცლიდან დასაწყებად. მიხეილ ყაველაშვილი და მაკა ბოჭორიშვილი შტატების სახელმწიფო მდივანს და ვიცე-პრეზიდენტს მილანში ოლიმპიადის ფარგლებში გამართულ მიღებაზე შეხვდნენ. საქართველოს პრეზიდენტი აცხადებს, რომ სახელმწიფო მდივანმა საუბრისას თქვა, რომ საქართველოსთან მიმართებაში წინა ადმინისტრაციისგან საკმაოდ დიდი ნეგატივი დახვდათ და უახლოეს მომავალში დაიწყება მზადება ურთიერთობების აღსადგენად. ამერიკის შეერთებულ შტატებში მნიშვნელოვნად იცვლება საქართველოსთან დაკავშირებული საკითხები. უპირველეს ყოვლისა მივესალმებით იმას, რომ რაღაც ფორმით გაანალიზებული იქნა ის პრობლემები, რომელიც წინა ადმინისტრაციასთან დაკავშირებით არსებობდა. ის შესაძლოა ითქვას უსამართლო გადაწყვეტილებები, რომელსაც წინა ადმინისტრაცია საქართველოსთან დაკავშირებით იღებდა და ეს მკაფიოდ იქნა აღნიშნული მარკო რუბიოს მხრიდან, რაც გვაძლევს იმის ფიქრის საშუალებას, რომ უკვე დაიწყო პროცესი იმ წინა ცუდი გამოცდილების გადააზრების პროცესი დაიწყო. ვინაიდან უკვე კონკრეტულ საქმეზე ისაუბრა სახელმწიფო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა რუბიომ, მან თქვა, რომ შექმნის ტექნიკურ ჯგუფს, რომელიც შეისწავლის ამ პრობლემატიკას, ეს ნიშნავს, რომ უკვე მუშაობა დაიწყება. ანუ რაღაცა პოლიტიკური გადაწყვეტილება კი არ იქნება მუშაობის დაწყებისა. უკვე ეს გადაწყვეტილება მიღებულია და უკვე ამ ჯგუფმა მუშაობა დაიწყოს. რა თქმა უნდა, მათ ინტენსიური ურთიერთობა ექნებათ საქართველოს საგარეო უწყებასთან და გაივლიან ყველა შესაბამის საკითხს. დღეს ბუდაპეშტის გლობალური დიალოგის ფორმატში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი კოლეგების წინაშე სიტყვით გამოვა. უნგრეთში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში მაკა ბოჭორიშვილი უკვე შეხვდა უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრს და ეროვნული ასამბლეის სპიკერს. მათ განიხილეს ორმხრივი ურთიერთობების აქტუალური საკითხები, ხაზი გაესვა პოლიტიკური დიალოგისა და მაღალი დონის ვიზიტების აქტიური დინამიკის გაგრძელების აუცილებლობას. მხარებმა ასევე ყურადღება გაამახვილეს სუვერენიტეტის პრინციპების დასაცავად ერთობლივ ძალისხმევასა და მშვიდობაზე ორიენტირებული პოლიტიკის მნიშვნელობას. განიხილეს საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხებით. საუბარი შეეხო საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებასაც. შეხვედრისას მხარეებმა გამოხატეს რეგულარული დიალოგის გაგრძელების მზაობა.
ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა ხელი მოაწერა ერევანში სომხეთის ხელისუფლებასთან ბირთვული ენერგიის სფეროში თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულებას. გარიგება საშუალებას აძლევს ამერიკულ კომპანიებს სომხეთში ატომური ენერგიის ტექნოლოგიების, ენერგეტიკული კომპონენტების და მომსახურების ექსპორტი განახორციელონ. გარდა ამისა, შტატების კომპანიებს საშუალება ექნებათ მიიღონ მონაწილეობა სომხეთის ატომური ელექტროსადგურის ჩანაცვლების კონკურსში. JD Vance-მა განაცხადა, რომ სომხეთის შტატებისგან 9 მილიარდი დოლარის ინვესტიციებს მიიღებს, რაც Bloomberg-ის ინფორმაციით ქვეყანას საშუალებას მისცემს უარი თქვას რუსულ ენერგორესურსებზე. საქართველოში წელს ბარტას კონკურსის მეშვიდე ღონისძიება გაიმართა. ბარტა არის ჯილდო, რომელიც ემსახურება კომპანიების წახალისებას საუკეთესო პრაქტიკების დანერგვის მიმართულებით, რასაც შედეგად უფრო მეტად გამჭვირვალე და კონკურენტული ბიზნეს გარემოს შექმნა მოჰყვება. კონკურსში მონაწილე კონკურსანტები სპეციალურმა ჟიურიმ შეაფასა და გამარჯვებულებს გამოავლინა. ჩვენ გვყავს გამარჯვებულები, რომლებმაც ჯილდო მიიღეს საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით შესრულებული წლიური ანგარიშის, როგორც ფინანსური, ისე მმართველობითი ანგარიშის წარმოდგენისთვის. ზოგადად ეს კონკურსი იქცა პლატფორმად, რომელიც წარმოაჩენს ქართულ კომპანიებს, რომლებმაც საუკეთესო სტანდარტები დააწესეს. მნიშვნელოვანია გამჭვირვალე ხარისხიანი ანგარიშგებები, რათა სხვადასხვა ეკონომიკური პოლიტიკის ფორმირების პროცესში გაანალიზებული იქნას სანდო მონაცემები. რუსთავში მე-6 საჯარო სკოლის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. იგეგმება თანამედროვე სტანდარტების საკლასო ოთახების, ბიბლიოთეკის, სამეცნიერო ლაბორატორიის, სპორტული დარბაზის და ეზოს მოწყობა. პროექტ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. სამუშაოები 2026 წლის ზაფხულში დასრულდება. სკოლა წლების განმავლობაში იყო უმძიმეს მდგომარეობაში და დღეს აქტიურად მიდის სამუშაოები. ასევე სამუშაო შეხვედრის დროს განვიხილეთ ის სკოლები, სადაც უახლოეს პერიოდში პროექტირების დასრულების შემდეგ ასევე დავიწყებთ ახლის მშენებლობას და ზოგი მათგანი ასევე დაექვემდებარება რეაბილიტაციას. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაიცნოთ ჩვენს ვებგვერდზე rustaviori.gr. მე განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით 9 საათზე.